Controlul da umărtăvi regulăție biară efecturi, ciandatul sistema, criticul zvoarze vaccinației stemp, iar să cum ar fi imisatul rom, ahlo momaval și uzrunul cos virusul și șecaveba. Zardi sigutilianova da, are să imedo prognozebi. Trebuie să închisem tot zemt cu arom, ahlo gardatul ale bis pixe, vart gardatul tarau de noba. Ideu gaizer de barat, gaciun tot ahnis ingau, iar virusul spiki, anu da impicire bultarau de nobi spiki. Și să vă amisatul era în guam și depsta cu eu. Barom male ola perigamos țordeba. Raunda mohtes manam sanam coranași vaccinire bula damian tam nișnolovani pena șeik ne barse boftuara raime gzarom șeva cerot sicutilian obise șem zaravi statistica. Tres am temaze vi sa obrep cioni gadace mist umrep tanertat cu oleba schoada schost umari piruelist umari ikneba Ekaterine Berishvili Ilianis medicinis scolis asociere buli profesori aseve Genevis universitetis Laboratorii cu pisem zvanel, ce anume orest, umari, kneba, germane, șim, schaure, bicartueli, echim, nino, nacualadzem, romel, Stuttgartis, clinica și mușaop, sa se ve vahtan, aloianim, reanimatolog, anesteziologi, kneba, ce anume, stumari, am tema ze, ca da se mispoloski, politicul teme, ze, vi se opret, politico, septaner, tatma, sa se, ca se ma suicept, Ekaterine Berishvilitan, sa obrit, romel, scuertueba, ca da se ma și madloba, e ca se ma și monacile obistui, sta, politui sa obrit, Trevandel uitare baze, ra aris stres training, tavari problema, aris gamuts, cu acus aseti, magali sicudilian obisma ceanebeli, ce angoi obnebian, ce angoi ceandas, ce speros, hemzoanele, birom, roța izrdeba, impicire bultara odenoba, nu ic, mosalodnelica aris, da, automaturat izrdeba, gardați bultara odenoba. Tu ce angoi da, trom, soplios, rahat nacil și esase agar aris. Rar este, mă gândesc, dres ai asetim zime statistic, is mize zi, ce întant cu ei azrit. Cam ar ceva, nina mă găsau nebita, mi găsau nebita, ce însma ura. Zaliam zime a situația, te bulgrilat, da emoție, bis care șet, zantul, ia bis au brot. Am probleme, ze mi tu metes rohovul driurat, sam od dat, ze meti adamiani, cu deba. Sam od dat, Zemeti adamiani kuteva da es ar aris statistika am cifrebs ukan aris adamianebi mati ojakhebi da ase shemdeg da ase shemdeg ra tkma unda amas mravali mizezi ak pirveli mizezi da qvelaze mishnelovani is rom dreisatvis sakartveloshi atsrili aris mkholod da mkholod 19% mosakhleobis Akedan 8% aris, 9%-ამდე aris atsrili, 2 dozit, ai ha shevamutsme, da 10% aris 1 dozit, anu ar aris es an ყველაზე ბოლოში ვართ სის, anu განვითარებად, ინდოეთი ჩვენზე წინ არის, ბანგლადეში ჩვენზე წინ არის და ძალიან ბევრი ჩამორჩენილი ქვეყანა ჩვენზე წინ არის ვაქცინაციის ტემპებით. Ეს ერთი, მეორე Esimis braliaro regulație, halki aricavda regulație, imit omrom, taurobam, ar ga controla es, ariho gah gahsnes teli sazgrepi, șemovida uamravi turisti, akdaic saarcemno campania, am saarcemno campania smokweba isrom, ovul tu se cireba halki, imit omrom, am șemtua și irueli sadartebeli, robot sesiaris holme. Ეს კამპანია და არა ის რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. Აქედან გამომდინარე ინფექცია ეს დელტა შტამთან აქვს ჩვენ დღეისათვის საქმე. Დელტა შტამი როგორც უკვე ყველამ იცის, მე მგონი ამაზე უკვე არ დარჩა ადამიანი ვინც არ გაიგო რა არის დელტა შტამის პრიორიტეტები ის რომ ის ძალიან სწრაფად ვრცელდება. Da, ის რომ ის უფრო გახდა უფრო აგრესიული, ანუ ბევრი ადამიანი უფრო ხდება stacionarii. Განსაკუთრებით შემზარავია ორსულთა გარდაცვალების ფაქტები. Ai დღეს გვითხრეს უკვე სტატისტიკა, რომ 13 ორსული გარდაიცვალა, მათგან დიდი ნაწილი აი ბოლო პერიოდში ამ წელს გარდაიცვალა. Მე არ ვიცი სხვა ქვეყნების სტატისტიკა, ალბათ ასე დეტალურად თქვენც არ გეცოდინებათ. Რაიმე განსაკუთრებული საფრთხის შემცველია ორსულებისთვის ეს დელტა შტამი თუ უბრალოდ ჩვენთან ვერ ხდება სწორი მართვა, აი არ ვიცი. Rastan cu acusac mes, martla zalen și mzarau i-am bavia. Dia, zan, dia, ara martla sule, ara me, au șuebi scuet, pizili ca izarda. Ina pandemie,
Bistros uprostorat, bavshvi, tunda Shveitsariashi gadavkhetan mes statistikas da zalyan sakangasho ara atsrilebshi, imtor 0-dan 9 tslamde bavshvebis raodenobam shemzara statsionarshi mokhvadrilebs. Es ratkomunda ara ararian es 0-dan 9 tslamde bavshvebi atsrilebi. Adre ariqo amasakis kategoriis patsientebi ar khvdebodnen stacionarshi, dges arian. Aseve orsulebshi, imtor orsulebits akhalgazda populatsia shedarebit mat ra tkma unda hormonaluri tsvilebebi aks da iseti mdgomareoba aks ro khels utqobs ai am trombozebis da ase shemde ganvitarebas da es virusits etqoba ukve ისე შეიცვალა, რომ აი ახალგაზრდა პოპულაციასაც აღარ ინდობს. აი ეს არის გასათვალისწინებელი და ეს ჯერ კიდევ წინა გვაქვს, ანუ ეს ვირუსი არ ჩერდება, ვირუსი იცვლება. ყოველი ახალი ინფიცირებული არის რეზერვუარი ამ ვირუსის ევოლუციისთვის. ანუ ვირუსი იწყებს რაც უფრო მრავლდება, ამ შემთხვევაში ხდება მუტაციები და ზოგიერთი ამ მუტაციებთაგანი სulis ვირუს თლიანად შეიძლება ცილამ სტრუქტურა შეიცვალოს და ამ შემთხვევაში ვირუსი შეიცვლება და რა ნიშანთვისებას შეიძენს ამის შედეგად ვირუსი ჩვენ ჯერ არ ვიცით. ძალიან რთულია ეს პროცესი და მართლა ვეღარ ხვდებით უკვე ალბათ ვერავინ ვერ წარმოვიდგენდით 2020-ის დასაწყისში თუ ამდენ ხანს გაგრძელდებოდა ეს პანდემია, მართლა ძნელი წარმოსადგენი იყო. რაღაცნაირი მარათონია ხო კაცობრიობასა და ვირუს შორის, სოფლიოსა და ვირუს შორის. Ai უკვე 5 მილიარდ ადამიანზე მეტი აცრილი, მაგრამ აი მერე ჩდება ახალი შტამები. Ვერ ეწევა ხო ვაქცინირებულთა რაოდენობა თითქოს ამ ახალ შტამებს. Რა პროცესია ეს და ბოლო-ბოლო როდის შეიძლება დასრულდეს ეს პანდემია? Машин როცა ვთქვათ მსოფლიო მოსახლეობის 70-80% იქნება აცრილი. Არ ვიცი ეს როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ აი ეგრეთ წოდებული ესპანური გრიპის შემთხვევაშიც კი მე უყურებდი ამას წინათ რაღაც ფილმს ამ პანდემიასთან დაკავშირებით და ორ წელიწადში უბრალოდ დასრულდა. მართალია მან ძალიან ბევრი მილიონი 50 მილიონზე მეტი ადამიანი სიცოცხლე შეიწირა, მაგრამ დასრულდა რაღაც, მაგრამ აი ამ პანდემიას ჯერჯერობით დასასრული არ უჩანს მიუხედავად ვაქცინაციის ტემპებისა მსოფლიოში და ისევ იზრდება ინფიცირების მაჩვენებელი მსოფლიოში. Ia, კეთილი იზრდება მართალია, მოდი დავიწყებ სოფლიოს წამყვანი ქვეყნებიდან, სადაც ვაქცინირების დონე გაცილებით დიდია, 70%-ს აჭარბებს ქვეყანაში. Ამ ქვეყნებში რა თქმა უნდა იზრდება ინფიცირებულთა დონე, მაგრამ ჰოსპიტალიზაციას და სიკვდილიანობას თუ დავხედავთ აი ამ ორ მაჩვენებელს, ნათელი გახდება ის, რომ რა ძალა აქვს ვაქცინაციას. Ე ბატონო, აი შვეიცარიის მაგალითზე მაგალითად ჩანს, რომ ნუ გარდაცვალების მაჩვენებელი არის ძალიან დაბალი აგვისტოში, რა ვიცი, 1-2-3 ადამიანი. ახლა ვუყურებ შვეიცარიას, რა ხან თქვენ შვეიცარიაში ცხოვრობთ? Ი ბატონო, და შვეიცარიაში გარდაცვლილების ის გარდაცვლილები რაც არის და აღრიცხულია ისინი არიან არა ვაქცინირებულები და ვაქცინირებულებში ამ კატეგორიაში გარდაცვალების და მძიმე დაავადების განვითარების ინციდენსი არის ძალიან დაბალი. ეს ერთი. მეორე არის გათვლილი უკვე გამოთვლილი და ასე შემდეგ აკვირდებიან მეცნიერები ამ ვირუს სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ნუ სამწუხაროდ ჩვენთვის ვირუსის ევოლუცია ხდება გაცილებით უფრო სწრაფად ვიდრე ადამიანის ასე ვთქვათ. ამიტომ ვირუსი სწრაფად იცვლება და ის ყოველთვის წინ უსწრებს აი ამ მოვლენებს. ჩვენი მიზანია რომ დავახვედროთ წინ ვირუსისგან განსხვავებით ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პრიორიტეტი. ახლა გეტყვით რა პრიორიტეტები აქვს ვირუსს. პირველი ის რომ ძალიან სწრაფად ვრცელდება, მეორე ის რომ გადამდებია მანამ სანამ კლინიკურად გამოვლინდება სიმპტომები და მესამე და ყველაზე საშიში რაც არის ეს გახლავთ ორ ვირუს ორ სხვადასხვანაირ ვარიანტს შეუძლია შეერწყას ერთმანეთს და ერთმანეთში გაცვალონ ეს გენები და გამოვიდეს მესამე ჰიბრიდი რომელსაც აქვს ერთიდან და მეორე ვირუსისგან თქვა შეძენილი ყველაზე ჩვენთვის ცუდი თვისებები აგრესიული თვისებები გადაღებული რა თქმა უნდა აი თქვა ერთმანეთს შეერწა აგრესიული ვირუსი და მეორე რომელიც სწრაფად ვრცელდება და ეს თვისებები ანუ გაერთიანდა ერთ
წარმოიდგინეთ რა შეიძლება მოყვეს ამას, ანუ სწრაფად გავრცელდება ვირუსი და უფრო მეტ ადამიანს დაღუპავს, ასე ვთქვათ, და დაღუპავს რო თავი დაანებოთ, საავადმყოფოები გადაივსება, უბრალოდ დღეს უკვე აღარ არის ადგილები საავადმყოფოებში. გარდა იმისა, რომ COVID პაციენტებით გადაივსოთ, აღარ ვახერხებთ ამ პაციენტების გადარჩენას, არის სხვა პაციენტები, რომლებსაც საავადმყოფოები უბრალოდ ჰოსპიტალში აღარ არის ადგილი და ვერ ღებულობენ. ადამიანები იხოცებიან სხვადასხვა მიზეზის გამო. შეიძლება ძალიან ბანალური ინფექცია გახდეს ადამიანის დაღუპვის მიზეზი. აი ეს არის ეს ყველაფერი და ამიტომ ჩვენი ინტელექტუალური შესაძლებლობები, ვირუსი ხო ვერ აზროვნებს, ამის ორგანო არ აქვს, ის უბრალოდ მრავლდება და ამ გამრავლებაში ჩვენ უწყობთ ხელს და ეს მუტაციებიც ამიტომ ხდება. ამიტომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს ჩვენი პრივილეგია და უკვე ნათელზე ნათელია, რომ ყველაზე კარგი და ყველაზე ეფექტური და არა ალტერნატიული მეთოდი ამ ვირუსის წინააღმდეგ გახლავთ ვაქცინაცია. ეგ თქვენ ხართ იმ ქართველ ექიმთა შორის, იმ სიაში ხართ, რომლებმაც რამდენიმე დღის წინ გაავრცელეთ მიმართვა, ღია წერილი გაავრცელეთ და ვერ საუბრობთ იმაზე, რომ ვაქცინაცია არის მთავარი გამოსავალი და ადამიანებს მოუწოდებთ ვაქცინაციისკენ, არამხოლოდ მოუწოდებთ, არამედ უხსნით იქ, რას ნიშნავს ვაქცინაცია, არის თუ არა ეს საშიში და ასე შემდეგ. მინდა გკითხოთ ამ თემაზე რამდენიმე რამ, მინდა გკითხოთ ჩვენთან ვაქცინის შესახებ მითები ჯერ კიდევ მანამდე გამოჩნდა, სანამ ვაქცინა გამოჩნდებოდა საქართველოში და მართლაც ამ პროცესში რომ არის ძალიან ბევრი ხარვეზი, ამას აღიარებს თვით ამირან გამყრელიძეც, რომელმაც დღეს ექიმებს უთხრა, რომ თქვენი ანტივაქსერობაო, კარგად შეინახეთო და უმოუწოდებთო პაციენტებსო, რომ არ აიცრანო და ჩვენ ვიცით, რომ აცრის პუნქტებში მისულ ადამიანებს ეუბნებიან, რომ არ აიცით, თქვენ არ შეიძლება ვაქცინაცია. ხალხი კვლევებს იკეთებს სანამ ვაქცინაციაზე მივაიკვლევს ყველაფერს აბსოლუტურად. ეს არ არის თავისთავად ცუდი და ძალიან კარგია, რომ ადამიანები საკუთარ ჯანმრთელობის მდგომარეობას ამოწმებენ, მაგრამ ეს ყველაფერი რაღაცნაირად ანელებს ვაქცინაციის ტემპს. კი ბატონო, დაუშვათ ბოლო პერიოდში ჩვენ გვაქვს საკმარისი ვაქცინა, თუმცა არ ვიცი, შეიძლება ერთჩვენიერ დღეს აღარ იყოს ის საკმარისი, მაგრამ როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება დაჩქარდეს, ან რაღაცაი ომია გამოცხადებული ვაქცინაციის მოწინააღმდეგეებსა და მომხრეებს შორის, რაღაც წყობრი საინფორმაციო კამპანია არ არსებობს, დღეს მაგალითად ლატარიის გათამაშება თუ ფასიან საჩუქრების გათამაშება და ანონსა ამირან გამყრელიძემ ვაქცინირებულებს შორის. აი არ ვიცი, თქვენ როგორ წარმართავდით ამ პროცესს ეფექტურად, თუ შეიძლება გვითხარით, და დროში როგორ უნდა მოვასწროთ, რომ რაღაცნაირად დაცულები ვიყოთ უფრო მეტად? ინფექცია უკვე გავრცელებულია და საკმაოდ ბევრი ყოველდღიურად, აი თუ გადახედავთ, თქვენ ყოველდღე იმატებობს ინფიცირებულთა რიცხვი და ჩვენ უკვე ეს ამაზე ალბათ ითქვა და ეპიდემიოლოგებმა უნდა თქვან თავიანთ ის სიტყვა, ეს არ არის ესეთი მარტივი და უკვე დაგვიანებულია, ძალიან დაგვაგვიანდა. აი ეხა უნდა იყოს რაღაც აგრესიული ვაქცინაცია დაწყებული, დღეში უნდა იცრებოდეს მინიმუმ 35,000 ადამიანი იმისათვის, რომ დაიფაროს აი ის ზღვარი, რომელიც საჭიროა, რომ ჩაწყდეს ეს ინფექციის გადაცემა და მანამდე მაინც გვექნება სერიოზული დანაკარგი, ადამიანების დანაკარგი და დიდი ზეწოლა ექნება ჰოსპიტლებს და აი ამას როგორ უნდა გაუმკლავდეთ, ჩემთვის წარმოუდგენელია და ამაში მე არც ექსპერტი ვარ. მაგრამ ის, რომ თითოეულ ცალკეულ ექიმებზეა დამოკიდებული, მე ვიცი ექიმები, რომლებიც კარდა-კარდა დიან რეგიონებში და ადამიანებს უხსნიან, რომ ვაქცინაცია არაფერი ისეთი განსაკუთრებული საშიში არ არის და ის რომ არის ელემენტარული წლებით და საუკუნეებით გამოცდილი მეთოდი, რომ ადამიანებმა შეიძინონ ხელოვნური იმუნიტეტი ამა თუ იმ ინფექციის წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს კორონავირუსის საწინააღმდეგოდ გამოსამუშავებელი კოლექტიური იმუნიტეტი და ნატურალურად იქნება ეს, ანუ ვინც დაავადებას გადაიტანს და პლუს ამას ვაქცინირებულები ხელოვნურ იმუნიტეტს გამოიმუშავებენ, აი ეს კოლექტიურად უნდა გამომუშავდეს, ის ზღვარი იმდენი ადამიანი უნდა გახდეს იმუნური, რომ აი ეს გადაცემა ჩაწყდეს. აი პრემიერ-მინისტრმა გვითხრა გუშინ, რომ ოქტომბრის ბოლომდე ასე მოხდებოდა, დაახლოებით მილიონი ადამიანი COVID მოხდილიო და
Nu, ერთი ამდენივე თუ არა, ნუ რაღაც დიდი ნაწილი ვაქცინირებულიო და ნუ აი ოქტომბრის ბოლომდე დასტაბილურდება ვითარებაო. Არ ვიცი რა აძლევს მას ამის თქმის საფუძველს, მაგრამ დასასრულისკენ გაცრავად და მინდა კითხოთ ასეთი რამ, რა შეუძლია საქართველოს სთხოვოს ამ უმძიმეს ვითარებაში მაგალითად პარტნიორებს. Ჩვენ ვიცით ხოლმე შემთხვევა, როცა ერთი ქვეყანა არის გასაჭირში, სხვები რომლებიც ცოტა უფრო წინ არიან და გაუმკლავდნენ პრობლემებს, რაღაცა ეხმარებიან ტექნიკით, ადამიანური რესურსებით, ვაქცინებით და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ მართლაც საგანგებო მდგომარეობა გვაქვს, პირველ ადგილზე ვართ სიკვდილიანობის და ინფიცირების მაჩვენებლით მსოფლიოში. Არის თუ არა რაიმე რესურსი, რომ ჩვენ მოვიძიოთ მხარდაჭერა, მაგალითად, აი, იქ ჩუქნიან ამერიკის მთავრობამ გაჩუქა 500,000 ფაიზერი, გერმანიის მთავრობა ჩუქნის 50,000 ჯონსონის ვაქცინას. რა შეიძლება ახლა გაკეთდეს თქვენი აზრით, რომ ეს უმძიმესი ორი კვირა ერთი თვე ჩვენ როგორღაც გადავიტანოთ ნაკლები მსხვერპლით და ნაკლები დანაკარგებით? Ყველაზე პირველი რაც მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი რესურსი ჭირდება, ვინც მართავს აი ამ პაციენტებს ბინაზეც კი. Იმიტომ რომ ყველა აი ამ COVID დაავადებულ პაციენტს ჭირდება მიხედვა მართვა. ამისათვის ყველანაირად უნდა გამოვიყენოთ რესურსები იმისთვის, რომ აი ეს შორიდან ონლაინ მოხდეს ამათი დავით ბრელაშვილს ჰქონდა გადასარევი პროექტი. Არ ვიცი სად არის ეს პროექტი, დღესაც ვიცი რომ მუშაობს ამ პროექტზე დათო და ავრცელებს აი ამ იმას თხოვნას, რომ ვის არის აკრედიტირებული ექიმი, რომ ჩაერთოს ამ იმაში. აი ეს არის წარმოუდგენელი, ანუ ფასდაუდებელი დახმარება საქართველოს სახელმწიფოსთვის. გარდა ამისა, იყო იტალიაში, იყო გახსოვთ თქვენ პირველმა ტალღამ და ულმობლად დაარტყა იტალიას და იტალიას ითხოვდა ამ დახმარებას და ჟანგბადის და ასე ვთქვათ იმისი, რა ქვია, ინტენსიური თერაპიის საწოლებით და ამ ვენტილატორებიდან დაწყებული, რა ვიცი, ძალიან დიდ გასაჭირში შეიძლება აღმოჩნდეს. ჩემთვის რთულია ამის თქმა აქედან შორიდან, იმიტომ რომ მე ჩახედული არა ვარ კლინიკაში და ამაზე ალბათ კლინიცისტები უკეთესად გარკვეულები არიან და უკეთეს რეკომენდაციებს გაგიწევენ ვიდრე მე. მე შემიძლია ვთქვა რა პროგნოზი შეიძლება იყოს, ვთქვა როგორ შეიძლება განვითარდეს ვირუსი და რა შეიძლება. გვითხარით თქვენი პროგნოზი და დაგემშვიდობებით, როგორ შეიძლება განვითარდეს აღცნაცა, შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. იმუნურ ფენაზე საუბრობდით, თქვენ უნდა შეიქმნას ეს იმუნური ფენა, თუმცა ვერ იქნება ჯერ. Თემ სოფლიოში პრობლემა, ანუ სამი სავარაუდო პროგნოზი იდება, არცერთი არ არის ახალგელო. პირველი ის, რომ ჩვენ მოგვიწევს აი ამ პანდემიასთან ერთად ცხოვრება კი გახანი, ანუ გვექნება ძალიან დიდი ადამიანების დანაკარგი, თუ ვაქცინაციამ არ დაფარა, ანუ ყოველი მუტაცია ვაქცინაციის ეფექტურობას დაბლაწევს და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. მეორე გახლავთ ის, რომ ესეც არასახარბიელოა, რომ მოხდება ამ ვირუსის დივერსიფიკაცია, ანუ ყველა რეგიონში, ყველა სხვადასხვა ქვეყანაში შეიძლება აღმოცენდეს ლოკალური ვირუსები და ამისათვის და ამ ვირუსებთან გასამკლავებლად დასჭირდეთ სპეციფიური ვაქცინების შემუშავება, რაც ასევე დროში გაიწელება და რასაც თან მოყვება ძალიან დიდი ადამიანური დანაკარგი. მეორე და მესამე შედარებით კარგი სცენარია, მაგრამ ნაკლებად სავარაუდო. პირველი გახლავთ ის, რომ გადაიქცეს ეს ვირუსი ისეთივე ვირუსად, როგორიც არის ინფლუენცა, ანუ გრიპის ვირუსი, მაგრამ არ დაგვაუწყდეს, რომ გრიპის ვირუსი ყოველწლიურად 250,000-დან 500,000-მდე ყლიაქს. Და მეოთხე, რომელიც ჯერჯერობით ყველაზე ნაკლებად არის სავარაუდო, რომ კორონავირუსი გახდეს ისეთივე, აი ესეთი უვნებელ კორონავირუსებს ვიცნობთ, ხო, რომელიც ბავშვებს აქვს ხშირად ხოლმე, სულ ცხვირიდან მოსდით გამონადენი აქვთ, აი ესეთი მცირე სურდოს რასაც იწვევთ, აი ესეთი კორონავირუსი მივიღოთ ცოტა ხანში, მაგრამ ჯერჯერობით ამას პირი არ უჩანს და აი ესე თუ მოხდება, ეს იქნება ყველაზე კარგი. კი ბატონო, დროში გაიწელა ძალიან ეს პროცესი. აი არ ვიცი, ფაუჩი, ამერიკის მთავარი ეპიდემიოლოგი ამბობდა ცოტა ხნის წინ, რომ შეიძლება 2022 წლის დასაწყისში უკვე პანდემია წავიდეს
მოთვინიერებისკენ. Ეს არავინ არ იცის. Მას დაეჯერება გარკვეულწილად, თუმცა ნუ რა თქმა უნდა ყველაფერს ისიც ვერ განსაზღვრავს, მაგრამ შესაძლოა რომ გადავითვალე, მაგ დროისთვის შეიძლება უკვე მსოფლიოში 10 მილიარდი 10 რა იყოს გაკეთებული და ეს ნიშნავს რომ 5 მილიარდი ადამიანი დაახლოებით იქნება ვაქცინირებული ალბათ მსოფლიოში და არ ვიცი ეს ალბათ გადატეხავს ხო სიტუაციას. ჯერჯერობით ნუ მსოფლიოს სტატისტიკას თუ გადავხედავთ უკვე მთელ მსოფლიოში 60 უმრავლეს ქვეყნებში, ანუ წამყვან ქვეყნებში 60%-ს გადაცილდა უკვე ვაქცინირებულთა ციფრი, ეს კიდე უფრო მოიმატებს იმედია და თუ არ მოიმატა, მაშინ პრობლემა იქნება, რომ უკვე რომ მივახციოთ კოლექტიური იმუნიტეტს, ჭირდება არა 70, არამედ 80-90% ადამიანებისა უნდა იყოს ვაქცინირებული, რომ ეს დამთავრდეს. მაგრამ ჯერჯერობით ეს ასე არ არის. ვნახოთ რა მოხდება. როგორ მოხდება, იმიტომ რომ ჩვენ ვერ გავთვლით ვირუსის ევოლუციას. ვერავინ ვერ გავთვლის, მუტაციები არის აბსოლუტურად შემთხვევითი. ვირუსი არ გეგმავს ამას არანაირად. ეს ხდება შემთხვევით და ასევე შემთხვევით იძენს ვირუსი ახალ თვისებებს. რა ნიშან თვისებებს, რა მუტაცია მოხდება და რა ნიშან თვისებებს შეიძენს ვირუსი, ეს არ იცის არავინ. ამიტომ მთელი ყველა ექსპერტი, ყველა ვირუსოლოგი თანხდება ერთ რაღაცაზე. იმისათვის რომ ჩვენ მოვახდინოთ ძალიან ხანმოკლე პროგნოზები, არა ხანგრძლივი, ამისათვის საჭიროა ყურადღებით თვალი ვადევნოთ ვირუსის განვითარებას. როგორ შეიძლება ვირუსის განვითარებას ყურადღება ვადევნოთ? ამ გენომი უნდა ასე ვთქვათ, მისი გენების ცვლილებების მონიტორინგი უნდა ხორციელდებოდეს, ანუ კვლევები უნდა წარმოებდეს პარალელურ რეჟიმში. არ ვიცი, საქართველოში არის იმის შესაძლებლობა, რომ არსებობდეს რაიმე ლოკალური ვარიანტი, ანუ ქართული ვარიანტი. ო, ესეც საინტერესოა. ჩვენ გვეუბნებიან, რომ ძირითადად დელტა ვარიანტი დომინირებს დღეს საქართველოში, არ ვიცი, როგორ ჩანს იკვლევენ. იმედი იმედი მაქვს, იმიტომ რომ ეს უნდა მიდიოდეს მერე საერთო იმაში, რა ქვია, უნდა ზიარდებოდეს ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, გამოცდილებას უნდა უზიარებდეთ მთელ მსოფლიოს. მთელი მსოფლიოდან მიდის უამრავი სტატია, ქვეყნდება და ყველა ერთმანეთს უზიარებს თავიანთ გამოცდილებას. ჩვენგან, საქართველოდან, მე არ მინახი არცერთი სტატია იქნეს დაბეჭდილი საერთაშორისო პრესაში, სადაც ჩვენ მსოფლიოს გაუზიარებთ ჩვენს გამოცდილებას. იმიტომ რომ სამე არ გამოვა არაფერი. მადლობა ეკა გაცემაში მონაწილეობისთვის, უნდა დაგემშვიდობოთ. ჩვენი სტუმარი იყო ეკატერინე ბერიშვილი, ჟენევის უნივერსიტეტის ლაბორატორიის ჯგუფის ხელმძღვანელი. დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ჩვენი სტუმარი იქნება სტუტგარტის კლინიკის ექიმი ნინო ნაცვალაძე.